I don't know if I'm changing over. In the moonlight, I can't kill this feeling sober. So I start to come alive. Ამარჯობათ, მოგესალმებით ყველას, ჩვენს გულ შემატკივრებს და ყველას, ვინც ფლავს გვადგმოთ. Მე ვარ მამუკა ბილანიშვილი, კლავჭიდის გუნდი გარეჯელების დამაარსებელი და მწვრთნელი. Ვისაც არ გაქვთ გამოწერილი ჩვენ YouTube არხი და სოციალური ქსელები, გთხოვთ აუცილებლად გამოიწეროთ და თვალი ადევნოთ ჩვენს ვიდეოებს. Ჩვენ შემოგთავაზებთ როგორც შეჯიბრის ვიდეოებს, ასევე ვარჯიშებს და ასე აუცილებლად გადავიღებთ სასწავლო ვარჯიშის ვიდეოებს და შემოგთავაზებთ. Ასე რომ, ვისაც არ გაქვთ გამოწერილი ჩვენი YouTube არხი და სოციალური ქსელები, აუცილებლად გამოიწერეთ.
მადლობა ყველას, ვინც ხარში გვიდგას და ყველა ჩვენს გულშემატკივარს.